თითო რეისზე ათასობით ლარით ზარალობთ. ნაკერ ჯორჯია სახელმწიფოს შიდა ფრენების განხორციელებაზე ახალი ტენდერის გამოცხადებისკენ მოუწოდებს. კომპანიის დირექტორი ამბობს, რომ ხელშეკრულებით დადგენილი ტარიფებით ოპერირება, რომელიც 2018 წელს დადგინდა კომპანიისთვის, დღეს ზარალის მომტანია. იგორ აფციაური ამბობს, რომ ტარიფების კორექტირება საერთოდ მნიშვნელოვანია. რა მოთხოვნები აქვს კომპანიას და რა შეთავაზება აქვს აკერ ჯორჯიას სახელმწიფოსთვის? ანუკა ჯოხაძე გვერდება თემის დეტალებით. ანუკა, საღამოშობს. მე ქავია კომპანია აკერ ჯორჯიაში ამ დრომდე სახელმწიფოს მხრიდანში და ფრენების განხორციელებაზე ახალი ტენდერის გამოცხადების მოლოდინში არიან. კომპანიასთან არსებული ხელშეკრულება უკვე მეოთხედ გახანგრძლივდა. აკერ ჯორჯიას დირექტორი ამბობს, რომ 2018 წელს დადგენილი ტარიფებით ოპერირება დღეს მათთვის ზარალის მომტანია, რადგან წლების განმავლობაში სერვისისა და მომსახურების ღირებულება გაძვირებულია. შესაბამისად, მისი თქმით, წლის განმავლობაში ამის გამო აკერ ჯორჯია 10,000-ობით ლარის ზარალს ნახულობს. აკერ ჯორჯია სახელმწიფოს უმოკლეს ვადებში ტენდერის გამოცხადებისკენ მოუწოდებს. ფასებით და იმ პირობებით, რაც იყო 2018 წელს დაწესებული, მას შემდეგ თითქმის გაათმაგდა სატოვის ფასი, იყო რეკორდული პროცენტი მაჩვენებელი ინფლაციის, რომელიც აბსოლუტურად აძვირებს ყველა მიმართულებით და ყველა სერვისს, ავიაციის და აეროპორტების განსაკუთრებით. სამწუხაროდ, აი დღემდე არაცხადებენ ახალ ტენდერს და გულძელებენ იგივეს. აი ეს ყველაფერი თითქმის ძალიან რთულ პირობებს და გვაყენებს ძალიან რთულ სიტუაციაში, ფინანსურ სიტუაციაში, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად ყოველ ფრენაზე ჩვენ გვაქვს დანაკლისი, ეს არის ათასობით ლარი ყოველ რეისზე. და რაც წლის განმავლობაში არის ათასობით და 10,000-ობით, 100,000-ობითაც შეიძლება ითქვას ზარალი, რომელიც ეს რა თქმა უნდა გვაწვება ჩვენ. კომპანია აკერ ჯორჯიამ შიდა ფრენების განხორციელებაზე განახლებული შეთავაზება სახელმწიფოს რამდენიმე თვეუკვერაც გადაუგზავნა. იგორ აფციაური, ჩვენი კითხვის საპასუხოდ, არა კონკრეტებს თუ რამდენით უნდა მოხდეს ტარიფების კორექტირება, რომ კომპანიისთვის სატენდერო პირობები მისაღები იყოს. თუმცა ამბობს, რომ ტარიფების კორექტირებასთან ერთად მნიშვნელოვანია სატენდერო პირობებში ფრენების მინიმალური სიხშირის გაწერა მოხდეს. მისი თქმით, მიმდინარე ხელშეკრულებით მსგავსი პრაქტიკა დამკვეთს არ ქონდა, რის გამოც ხშირად კომპანია ზარალდებოდა. ჩვენ გვჭირდება, რა თქმა უნდა, ეს განახლებული ტარიფები, ფასები, რომელიც ამ რეალობიდან გამომდინარეც ძალიან დაბალი არის. ჩვენ სამწუხაროდ არ ვიცით თურმე და არ არის განსაზღვრული მინიმალური რაოდენობა ფრენების, იგივე ერთი თვის განმავლობაში, სეზონზე ან წლის განმავლობაში, რაც ფაქტიურად ძალიან გვირთულებს საქმეს, იმიტომ რომ ჩვენ წლის, მთელი წლის განმავლობაში გვაქვს დათვლა მთლიანად, ხო, მომსახურებაზე, რომ ჩვენ შევასრულებთ 100%. სამწუხაროდ ისე თავდება ხოლმე, რომ ჩვენ ბაქხომე დაკვეთა სულ რაღაც 30-40 და 50% იყო ეს, ასე თქვა, ესეთი შემთხვევები და ჩვენ ამ კუთხითაც გავდიოდით ზარალზე. ამიტომ მეორე ესეთი ჩვენგან ძალიან ცნობილი მოთხოვნა არის, რომ იყოს დაფიქსირებული ეს მინიმალური რაოდენობა. შიდა ფრენებზე ახალი ტენდერის გამოცხადების ვადებზე კითხვა გასულკვირას აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელსაც დაუსვით. როგორც ქარქაშაძე BMG-სთან აცხადებს, ამ ეტაპზე სატენდერო პირობებზე მუშაობა მიმდინარეობს. თავარი შემაფერხებელი ფაქტორი, თუ რის გამოც პროცესი დროში გაიწელა, მისი თქმით, ახალი მიმართულებების შესაძლო დამატებაა. ირაკლი ქარქაშაძეს ვადები, თუ როდის გამოცხადება ახალი ტენდერი, ჩვენთან არ დაუკონკრეტებია. კერ ჯორჯიაში ამბობენ, რომ ისინი მზაობას გამოთქვამენ ახალი მიმართულებით ფრენების განხორციელებაზე, მათ შორის ისეთ მიმართულებებზე, როგორებიცაა მაგალითად ბათუმი თელავი ან ბათუმი მესტია. მათი თქმით, სატენდერო პირობებში ეს პუნქტიც გათვალისწინებული უნდა იყოს. მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო.